თქვენ როგორ და სად გულშემატკივრობდით საქართველოს ნაკრებს ბოლო თამაშზე? ჩვენი სკოლის მოსწავლეები პირდაპირ გონიოს ციხეში გამოფენაზე, სადაც თავიანთი ქალაქის მოდელი წარადგინეს, პერიოდულად ტელეფონში იყურებოდნენ და მატჩს თვალს ადევნებდნენ, აი მთელი გულით გულშემატკივრობდნენ და მართლაც გაამართლა ჩვენმა ნაკრებმა მათი იმედები. ჩვენს გამოფენას რაც შეეხება, წარმოგიდგენთ პირდაპირ მოსწავლეების საუბარს. ჩვენ ვართ ხუთი საჯარო სკოლის მოსწავლეები და წარმოვიდგენთ ტყვიანი ქალაქის მოდელს, რომელიც არის ნათელი მაგალითი მწვანე. ტყვიანი ქალაქის მოდელს, რომელიც არის ნათელი მაგალითი მწვანე ელემენტის და სწორედ ეს იყო ჩვენი მისიაც და მიზანიც. აი მაგალითად ეს არის ჭკვერის სახის მოდელი, რომელიც ავაწიეთ მე სალომე ნაკაშიძე და მარიამ წირუაძე და ეს უზრუნველყოფს ცარიცხის სიფშოლის შენარჩუნებას მარიამ ამბეშიც. ეს დაკავშირებულია არდუინოსთან, რომელზეც ასევე დაკავშირებულია საშუალო და ტენიანობის სენსორი. ტენიანობის სენსორი წვიმის შემთხვევაში უზრუნველყოფს ინფორმაციის გადაცემას, ხოლო შემდეგ სერგოძრავი 90 გრადუსიანი კუთხით მოხმულების შემთხვევაში შემოიტანს, სადაც ის გადაღმული სივრცეშია. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ აჭარაში განსაკუთრებით ხშირია ნალექიანი ამბები და ხშირად სახლშიც არ მოყვებით, ასე რომ ეს დადადგარი აჭარის მოსახლეობას კომფორტულ გარემოში შეუძლის საცხოვრებლად. მოგესალმებით, მე ვარ ნატალ ნაკაშიძე. ეს არის საპატიო გზა, რომლის ძრავიც მიერთებულია აკუმულატორზე. ერთი მხარე არის მოძრავი ძრავი, ხოლო მეორე მხარე არის ამკოლი ბორბალი, რომელიც ამოძრავებს საბაგიროს დროს. აქ არის პლუსი და მინუსიც, რომელიც შეგვიძლია რომ შეგვიცვალოთ მიმართულება საბაგიროს და მის ქვემოთ არის პატარა სახლი, რომლის ახვლედაც არის მზის უფერო. და შედეგების ენერგიით ჩვენ შეგვიძლია დავაგროვოთ ეს ენერგია და დავამხნოთ ძრავიც და მათ შორის ტელეფონიც. ძალიან მაგარია. აი გონიოში გვინდა საბაგიროს გაკეთება და გვიპოვეთ. წავედით. თქვენ დარჩებით მგონი. მე ვარ ელენე აბაშიძე, მე-12 კლასის მოსწავლე და წარმოვიდგენთ არდუინოზე აწყობილ ადარულ სისტემას, რომელიც შედგება სერვო ძრავზე მიმაგრებული ულტრასონიკის სენსორისგან. ულტრასონიკის სენსორი აღიქვამს მის წინ მდებარე ობიექტებს და აღრიცხავს ამ ობიექტამდე მანძილს. ამ ყველაფერს ჩვენ სერიალ მონიტორზე ვაკვირდებით. ასეთი მოწყობილობები გამოიყენება სხვადასხვა უსაფრთხოების სისტემებისთვის, მაგალითად სახელმწიფოებრივი თაობების სისტემისთვის. შედეგად რადარული სისტემა აღარ არის უკვე მოწყობილობა, იგი იქცევა უსურველ და მოქმედ დამცველად, რომელიც გარემო ცვლილებასაც აფიქსირებს. მაგარი მგონია, ძალიან საინტერესო. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ჭვიაძე. ეს არის ქარის გენერატორი, რომელიც გამოყენებს ელექტრონულ ენერგიას და დატრიალების შედეგად აი შეიძლება ეს შეგვიძლია დავტრიალოთ. იპოვებთ ენერგიას. სასწაული ბავშვია. მაგარი, ძალიან მაგარი. სალომე, ელექტროლიზის მანქანასაც ხო არა ჩვენ? დიახ, ეს არის ელექტროლიზის მანქანა, რომელიც ასევე მასწავლებელი? დიახ. მწვანე ენერგიის. მე ფიზიკა, თამარი ქიმია. გამოსახულია მანქანის ცენტრში, ლურჯ ნივთში, სადაც იშლება ჰაშ ორ წყალი ჰაშ-ო ორად, ანუ წყალბადამდე შემოდის. შემდეგ როგორც ვიცით, წვას ხელს უწყობს ჟანგბადი და წვის შემდეგ რჩება.